პროცესორი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი ჩვენ საყვარო მოწყობილობებში და ახალი დევაისის შერჩევისას სწორედ პროცესორს ვანიჭებთ მნიშვნელობას, თუმცა არსებობს ძალიან ბევრი მითი მასთან დაკავშირებით და არ არის გამორიც ხული თუ რომელიმე მათგანის ჭწერა, შენ არჩევანი შეაჭერო იმ მოწყობილობაზე, რომელიც არის უფრო სწრი და ჩათვალო რომ ამオーარჩი უფრო მძლავრი. ამიტომ ეს ვიდეო ეხება 10 ყველაზე გავრცელებულ მითს პროცესორთან დაკავშირებით და აუცილებლად გირჩევთ ყურადღებით ამ ვიდეოს ა სანამ უშოულ მითებსე გადავალთ, მინდა ერთი პატარა შენიშვნა გავაკეთო, რომელიც დასწნებული რა ჩემზე ერთად მაყურებელს არ ჭირდება, მაგრამ მაინც, არსებობს ადამიანების კატეგორია, რომ მოსაც პროცესორი გონიათ AES, როცა პროცესორი რეალურად არის AES პატარა ნაკილი, რომელიც მოთავსებულია აი ამ 케ისში და არსებულ პლატის შესაბამის სოკეტზე. Qualaza gavtselebuli miti, ratkmaunda aris is, rom nebismeri i5-i aris ukpom zlavri, vidre i3, i7-ki ukpom zlavri vidre i5-ti da i3-i. Ratkmaunda es ese ar aris, es protsessorbe gamodis ukve zalyan didi khania, ukve mechretaobis versiebi gvaqs da tu avigebda shevadarebt i3-s, magalithad mechretaobis sas, pirveltaobis i7-san i5-s, agmochneba rom es akhaltaobis i3-i aris orjeren, samjeren ukpom zlavri vidre pirvelian meoretaobis i7-ebi. Amas garda arseboben protsessorbe რომელთა დანიშნულებაც არის ის, რომ მოიხმარონ მაქსიმალურად ნაკლები ენერგია, რომ მეტი ხანი შეძლოს კომპიუტერმა ლეპტოპმა მუდმივი ენის წყaros გარშემუშაობა და ესეთი პროცესორები არ გამოირჩევენ სიმძლავრით და სტანდარტულმა i3-მა შეიძლება ბევრად მაღალი მაჩვენებელი აჩვენოს თärmადობის მხრივ, ვიდრე ესეთი ტიპის აიშვიდება. რა ზოღაც რომ მეტია პროცესორის სიხშირე, მით უფრო ძლავრია ის. ეს ძალიან დამაჯერებლად ჟღერს ლოგიკურიც არის და დაჟე მართალიც, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევაში, მაგალითად ავიღოთ Intel i7 9700. თუ ჩვენ ამ პროცესორს შევადარებთ 9700K-ს, რომელიც მხოლოდ იმით განსხვავდება 9700-დან რომ მუშაობს უფრო მაღალ სიხშირეზე, აღმოჩნდება რომ 9700K არის უფრო ძლავრი, რაც არ არის საUserService გასაკვირი და არის სრულიად ნორმალური. მაგრამ თუ ჩვენ ამ i7-ებს შევადარებთ AMD-ს EPYC 77142-ს, რომელიც მუშაობს ბევრად დაბალ სიხშირეზე, ང་მოვაჩენთ რომ AMD-ს პროცესორი ბევრად დაბალ ესხერით არის სამჯერ მსパワრი ვიდრე i7-ის პროცესორები. თუმცა თუ შენ კურსში ხარ და ეცი ესენი რა პროცესორებია, გაეცოდინება ისიც რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში AMD-ს აქვს ბევრად უფრო მეტი ბირთვი ვიდრე Intel-ის პროცესორს და აქედან უკვე მოდის შემდეგი მითი. მეტი ბირთვი ნიშნავს მეტ სიმძლავრეს. ა რა თქმა უნდა ეს ესე არ არის ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველა ბირთვი არ არის ერთნაირი, ბირთვები განსხვავდებიან ერთ მენდენთისგან არქიტექტურით და არქიტექტურიდან გამომდინარე განსხვავდება თვითონ ბირთვის წარმადობა, უშუალოდ მოცემულ ჰერცზე. ანუ მაგალითად თუ ჩვენ ავიღებთ ერთ ბირთვიან პროცესორს, რომელიც არის არქიტექტურაზე Cortex A76, სამუშაო სიხშირით 1 გიგაჰერცი და შევადარებთ მას ერთ ბირთვიან ასევე პროცესორს, 1.5 გიგაჰერციანი სამუშაო სიხშირით, არქიტექტურით Cortex A73, აღმოჩნდა და რომ მიუხედავად თითო-თითო بيرთვისა და ბევრად უფრო დაბალი სამუშაოს სიხშირისა კორტექს 76-ზე მომუშავე بيرთი იქნება ბევრად უფრო ძლიერი ვიდრე უფრო მაღალ სიხშირიანი 43 ამი შნატელი მაგალითი ჩვენ შეგვიძლია ნახოთ უშუალოდ მობილურ მოწყობილობებში და მათში გამოყენებულ პროცესორებში. ყველამ ვიცით, რომ მედიატექს აქვს ესეთი ჩიპსეტი, როგორც არის Helio X25, 27, 30 და ამ ჩიპსეტებში გამოიყენება 10-ბირთვიანი პროცესორები, რომელიც საერთო ჯამში და საერთო წარმადობით, ბევრ 4-ბირთვიან Qualcomm-ის პროცესორებს ჩამოუვარდება და ასევე ბევრ Apple-ის 8-ბირთვიან პროცესორსაც, ასე რომ, ბირთვების რაოდენობა და სამუშაო სიხშირე არ არის ნამდვილად ის პარამეტრები, რომელთა და რომელზე დაყნოვითაც ჩვენ შეგვიძლია პროცესორი შევარჩიოთ. ყოველ წელს სიზრდება პროცესორების სიმძლავრე და მცირდება ნანომეტრების ზომა. განსაკუთრებით ეს შესამჩნევია smartphones-ში და სწორედ ამიტომ ხალხს გაუჩნდა ისეთი მცდარი აზრი რომ ეს ნანომეტრი არის ერთგვარი სიმძლავრის ზომი და რაც უფრო პატარაა ნანომეტრი მით უფრო ძლავრია პროცესორი. მაგრამ მოდი თქვა საერთოდ რა არის ეს ნანომეტრი. პროცესორი შედგება ბევრი ნაწილისგან, პატარა ნაწილაკებისგან, რომელსაც უძახით ტრანზისტორებს და ამ ტრანზისტორის ფიზიკური ზომის მაჩვენებელია სწორედ ნანომეტრი. ანუ 8 ნანომეტრიანი პროცესორი შედგება ტრანზისტორებისგან, რომელთა ფიზიკური ზომაც არის 8 ნანომეტრი. ტრანზისტორის ზომა არანაირად არ არის პასუხისმგებელი მის წარმადობაზე. ანუ რაც უფრო პატარაა ზომაში ტრანზისტორი, მით უფრო ნაკლებ დენს მოიხმარს და ან თუ შევადარებთ 7 ნანომეტრიან და 14 ნანომეტრიან პროცესორებს, ბუნებრივია 7 ნანომეტრიანი პროცესორი ნაკლებ დენს მოიხმარს 14-თან შედარებით და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ არის რომ მაგალითად თუ smartphone-ებში არსებულ პროცესორებში აქტუალურია 7 ნანომეტრი, ძირითადად desktop კომპიუტერებში გამოიყენება ისეთ 14 ნანომეტრიანი, იმიტომ რომ ენერგომოხმარება ეს პრობლემა მანდ აქტუალურად არ დგას. თუმცა, აღსანიშნავია ეს მომენტი, რომ ფიზიკურად პატარა ზომის ტრანზისტორს აქვს ძალიან დიდი პლუსი. ეს პლუსი არის ძალიან მარტივი და პრიმიტიული ანუ თუ მაგალითად პირობითად 1 კვადრატ მეტრიზე მოათავსებდით 14 ნანომეტრიან ტრანზისტორს, იგივე ფარტობზე შეგვიძლია 7 ნანომეტრიანი მოათავსოთ 2 მილიარდი ტრანზისტორი, რაც მოგცემს მეტ წარმადობას, ბუნებრივია, თუმცა ის რომ ერთ პროცესორს აქვს 7 ნანომეტრიანი ტექ პროცესი მეorescale 14 ნანომეტრიანი არნიშნავს იმას, რომ ყველა ვარიანტიში ეს პროცესორი 7 ნანომეტრიანი იქნება უფრო ძლავრი, ანუ ნიშნავს, რომ უნდა მივაქციოთ არქიტექტურას, ბირთვების რაოდენობას, ციხში და ეს პარამეტრებს. პოპულარული აზრია, overclock-ი კან დაკავშირებითაც, რომ ეს არის ძალიან ცუდი, არანაირ არ შეიძლება და რომ overclocking-ი აფუჭავს პროცესორს. Overclocking-ი მარტივად რომ თქვათ, არის პროცესორისთვის სიხშირის მომატება. ანუ თუ შეიძლება პროცესორი, რომელიც maximum-ში მოშაობს და 3 გიგაჰერცზე, ეს სიმძლავრე არ ყოფნის, გინდა ამუშავოს 3 და 2-3 და 5 გიგაჰერცზე, რომ იყოს უფრო ძლიერი, ამისთვის დაკერდება overclocking-ი, ანუ პროცესორისთვის სიხშირის მომატება. Сигширись маматеба процесорыс твис შეიძლება 2 гз. Первый არის ძალიან მარტივი, შედიხარ BIOS-ში და ირჩევ უფრო მაღალ სიხშირეს, რომელიც არის შენდოს ხალმის აძლომე. ესეთ შემთხვევაში RAM-ის გაფუჭება არის შეუძლებელი, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ პროგრამული ჩარევა, პროგრამული მითითება და დაზიანების მიზეზი უბრალოდ არ არსებობს არანაირად. მაგრამ ესეთ შემთხვევაში შენ максимаური სიხშირი ხარ შეზღუდული. შეზღუდული კი ხარ იმიტომ, რომ პროცესორი მოიხმარს პირობითად 50 ვატს და მუშაობს სამ GHz-ზე და ამ 50 ვატის გამოყენებით მას შეუძლია იმუშაოს მაგალითად 3 და 2-ზე, მაგრამ ესეთი ენერგომოხმარების რეჟიმში არ არის შესაძლებლობა, რომ იმუშაოს 4 გეგაჰერცზე, 5-დან 6-ზე. ამისთვის აუცილებელია პროცესორზე გაზარდო დენის მიწოდება და 50 ვატის მაგივრად მივაწოდო 60, 70, ან 100 ვატი და ესეთ შემთხვევაში უკვე მართლა არსებობს რისკი იმისა, რომ პროცესორი გააფუჭო. მაგრამ თუ შენ ერკვევი და იცი რას აკეთებ, რატომ აკეთებ, როგორ აკეთებ და მიღებული გაქვს საჭირო ზომები, რა თქმა უნდა არ გააფუჭე პროცესორს და იქნება ბევრად უფრო ძლავრი და თუ ხარ ნამდვილი ტექნომანი და გინდა მიიღო შენი მოწقبლობისგან მაქსიმუმი, overclocking-ი არის ის, რაც აუცილებლად უნდა გააკეთო. ადამიანებს ჯერათ იმისაც რომ პროცესორს აუცილებლად ჭირდება დასვენება შეгадаშიკ და თუ ის 24 საათიან რეჟიმში იმუშავებს ის აუცილებლად გაფუჭდება და ხალხს ვერც გამამტყუნებთ იმით რომ აი მაგალითად თუ ავიღებ მიქსერს და გამოურთაველად ამუშავებთ დიდი ხანი მაგალითად ერთი ორი ან სამი დღე უზარმაზარი ალბათობით ის გაფუჭდება, რაც არის სავსებით ნორმალური, იმიტომ რომ მიქსერში არის მექანიკური ნაწილები, მოძრავი ნაწილები, რომლებიც ხახუნობენ, რომლებიც წვდებიან, მაგრამ პროცესორში არაფერი ამერც გასე არ გვაქვს. პროცესორი დენს ატარებს ან არ ატარებს, მან დააფერე არ მოძრაობს, არაფერი არ ხახუნობს, არაფერი არ წვდება და ასეთნაირად პროცესორის გამოყენება გამოურთवला შეიძლება 10 წელიც კი, ეჭვი არ შეგეპაროთ, არანაირი პრობლემა პროცესორს არ შეექმნება. შემდეგი მिति ეხება გეიმერულ სისტემებს და თაღადებს შემდეგს. თუ შეიყიდულო პროცესორს, რომელიც არის ძლავრი, რომელიც გამოდგება სათამაშიო და პლატაც უნდა შევიდო აუცილებლად ძალიან ძვირიანი და პრემიუმ კლასის. ფინანგებში შემთხვევაში გაפוჭდება პროცესორი an Deda Dafa, რაც არის ყოველმिति და არანაირი კავშირი არ აქვს რეალობასთან. ანუ თუ პროცესორი და პლატა არის თავსებადი, ორივე იმუშავებს ძალიან კარგად, უპრობლემოდ და არანაირი პრობლემა არც ის არ შეექმნება. თუმცა შეიძლება რაღაც პრობლემები შეექმნას IAQ-an ma plata-m da magalitad. Gamerul protsessoribus, romlebit ari an zlavri, anu khshir shemtkhvevashi aukt ra, razgonis, igive overclokingis, zalyan kargi shesadzloba da potentsiali, romleits sheidzleba am byudzheturma plata-m ar mogtset da amashi shegzghudot anu overclokingshi. Amas garda shesadzlova protsessor sheezlos 128 giga bayt operativul ta mushava, magram deda dafaze fizikuroda ariqo shesadzlebeli 64 giga baytze meti operativul chaqen. მაგრამ ანუ როგორც უკვე აღხსენე, იმ შესაძლებლობებს, რომელიც აქვს პროცესორს სტოქში, ყველა ვარიანტი მოგწესებს ძედადაფა. ძლავრი პროცესორი სუსთან შედარებით არის ყოველთვის უფრო სწრაფი. არის ხო სავსებით ლოგიკური და დამაჯერებელი, მაგრამ რეალობაში ესე არ არის და არ არის რატომ. პროგრამებს და თამაშებს ყოველას თითქმის აქვს შეზღუდვა იმასთან დაკავშირებით, თუ პროცესორის რამდენი ბირთვი შეიძლება გამოიყენოს. ა პროგრამების და თამაშების უმეტესობა იყენებს 2-დან 8 ბირთვამდე. და არსებობენ პროცესორები, რომლებსაც აქვთ 56 ბირთვი. და თუ ესეთ პროცესორზე გავუშვებ თამაშს, რომელსაც შეუძლია მაქსიმუმ 8 ბირთვის გამოყენება, აღმოჩნდება, რომ 48 ბირთვი იქნება უსაქმური და ეს თამაში არ გამოიყენებს. ესეთ შემთხვევაში თუ а этот процессор, у которого также 8 битвы, но это 8 битвы, это просто младший, в отличие от 56 битвы процессора, 8 битвы აღმოჩნდა, რომ ეს 8 ბირთვიანი პროცორი იქნება ბევრად უფრო ძ്രാფი და წარმადი ამ კონკრეტულ თამაშში, რომელიც იყენებს მხოლოდ 8 ბირთვს, იმიტომ რომ დანარჩენი 48 ბირთვს არანაირი აზრი არ აქვს. ესეთი შეზღუდვა კი, ну, როგორც უკვე თქვი, თითქმის ყველა თანამედროვე თამაშ და პროგრამას აქვს და ფაქტიურად ძალიან იშვიათია პროგრამები, რომელსაც შეუძლია უსასრულო ბირთვების რავდენობასთან მუშაობა. ასე რომ, თუ აპირებ კომპიუტერის ყიდვას რაღაც კონკრეტული პროფესიული საქმიანობისთვის, იქნება ეს გრაფიკასთან მუშაობა თუ რაღაც კონკრეტულ თამაშები აუცილებლად მიიაქციე ყურადღება იმას თუ რამდენი ბირთვის გამოყენება შეუძლია შენთვის საინტერესო და შენთვის სასურველ პროგრამასთან თამაშსა გამონდინარე მანდედან არჩეულ ყოველ ბირთვის რაოდენობა და კონკრეტულად ბირთვის სიჩქა. პროცესორი კომპიუტერში არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, ყველაფერი დგას პროცესორზე და კომპის აწყობისას შეიძლება სხვა ნაწილებზე ეკონომიის გაკეთება, მაგრამ პროცესორზე არავითარ შემთხვევაში. ეს არის ძალიან არასტორული და მოკიდებულობა, იმიტომ რომ კომპიუტერი არის ერთესული მექანიზმი, სადაც ყველაფერი არის კავშირში და ყველაფერი არის ერთმანეთზე დამოკიდებული და ერთმა კომპონენტმა, მხოლოდ ერთმა subsystem კომპონენტმა შეიძლება ხელი შეუშალოს აბსოლუტურად ყველას შეთანხმების ნაწილის მუშაობას. ასე რომ, აუცილებლად უნდა ააწყოთ ესეთი კომპიუტერი, რომელიც იქნება დაბალანსებული. ეს იყო პირველი ვიდეო არხზე, რომელშიც მე შევეხე უშუალოდ კომპიუტერსა კომპიუტერის ნაწილს. მე არ ვიცი ეს თემა არის თუ არა თქვენთვის საინტერესო და თუ ეს არის თქვენთვის მართლა საინტერესო თემა, დაწერე კომენტარში მეტი კომპიუტერი. თუ ესეთი კომენტარი იქნება ბევრი, მე მივხვდები რომ თქვენ გაინტერესებთ ეს თემა. ჩავწერ ვიდეოებს უკვე სხვა თემებზე, საერთო ჯამში კომპიუტერის მუშაობის პრინციპებზე და ასევე ვეცდები შევამოწმო მეათე მिति, რომელიც ღაღადებს იმას, რომ პროცესორი მუშაობის პროცესში ხორდება იმდან, რომ შესაძლებელი რომ მაზა შევწოთ, კვერცხი გავაცხელოთ ღომი და ასე შემდეგ. დღეისთვის სულ ეს იყო, იმედი მაქვს მოგეწონა ვიდეო, აუცილებლად გამოიწერე არხი და დააჭիրე ზანზალაკს, რომ არ გამოტოვო ახალი საინტერესო ვიდეობები ჩვენს არხზე.